საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი სატელევიზიო ეთერისთვის გამარჯვებული გადაცემების შემოქმედებით ჯგუფებს არხის მენეჯმენტის წარმომადგენლები შეხვდნენ. იმები მაქვს, რომ მაყურებელი შეამჩნევს, რომ ახალი ბადე, რომელსაც ჩვენაც შევთავაზებთ, როგორც ტექნიკურად, ისე შინაარსობრივად და ხარისხობრივად იქნება უფრო გამართული, ვიდრე იყო. ახალი გადაცემების ავტორებს კონტრაქტები ოფიციალურად სექტემბრიდან გაუფორმდება. რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ ეკრანზე ნინო დარასელი რამდენიმე წამყვანთან ერთად ახალი კულტურული გადაცემით გამოჩნდება. მოდემარტი ქვეყანაში და მის საზღვრებს გარეთ მიმდინარე კულტურულ მოვლენებს ეხმიანება. რეპორტაჟების და ბლოგების ავტორები ცნობილი ხელოვანები იქნებიან და მსოფლიოს საუკეთესო თეატრებსა და ქალაქებში გამოგზაურებენ. სტუდია მინდა რომ იყოს რაღაცნაირად ეკოლოგიურად სუფთა გარემო, სადაც მთავარი სტუმრები მოდიან. სცენარი ეს იქნება არტისტების სივრცე. ეს არის ჩვენი შემოქმედებითი სახელოსნო, სადაც შეიკრიბებიან ხოლმე არტისტები, რომლებიც ილაპარაკებენ კულტურაზე, მის მნიშვნელობაზე, მის არქონის პრობლემაზე. ჩვენ საზოგადოებას მაგონებს რაღაცაში, ძალიან რაღაც ბევრ ამაში ძალიან ხელოვნურია, ამიტომ არ მომიტანია, მაგრამ თან ლამაზია ეს ჩვენი საზოგადოებაც და თული გასაყვავებელი, ხო, აი უნდა მოარგო, აი ადგილი მოუძებნო და მერე რო გაიშლება და გაიშლება ზოგჯერ ისეთ რაღაცებს გააკეთებს, გაგაოგნებს და შეიძლება ძალიან გაგიკვირდეთ, მაგრამ რაღაცას ახლაც წარმოვადგენ. არ არის სიბერეზე კონკრეტულად ლაპარაკი, აქ არის, როდესაც ჩვენ თავს აღმოაჩენ, რომ აღარ ხარ საჭირო. უნდა ვთქვა, რომ სულ პირველად საქართველოს შესახებ ტონინო გუერასგან შევიტყვე. 2007, 2008 და 2009 წლებში ბევრს მუშაობდი მასთან ერთად. ის კვირაში ერთხელ ხან ორჯერ მირეკავდა. მიემბობდა ამ ქვეყანაზე და იმ ემოციებზე, რაც საქართველო მაჩუკა. ასენი არიან სოფლიო რანგის მუსიკოსები, ვიოლინე და ჩელისტი. მუსიკა და ყველანაირი მუსიკა ადამიანის სულის ამაღლებას და გაკეთილშობილებას ემსახურება. დროებით.